მელია და მწერ ჩიტა. შირმა მელიამ იმდენი ჭამა, რომ გაუჭირდა მონელება და შეეხვეწა მწერ ჩიტას. მეზობელო, ოღონ კი ეს საჭმენი მომანელებინე და თავი არ მომიკვდება. ჩემს დღეში შენს ბარტყებს პირს არ ვახლებო. კარგიო, უთხრა მწერ ჩიტამ. მეაფრინდები და შენ უკან ფეხდაფეხ მომყევიო. აფრინდა და გაიდევნა უკან მელია. ხან მინდორზე არფენინა, ხან ჩირგებზე ახტუნა, ხან წყალში ატოპინა. იმდენი ახეტიალა, მანამ ფერდებს დაიხეთქავდა. ნათლი მამ, მოინელე თუ არაო? კითხა მწერ ჩიტამ. მონელებით მოვინელეო, უპასუხა მელიამ. მაგრამ ახლა სიცილი მომიდა ძალიან. ერთი გულიანად მაცინე და შენს შვილიშვილებსაც არ დაუშავებ არაფერსო. კარგი, ეგეც ადვილი სამსახურია. გამომყე უკან და სიცილითაც გაგაძღობო, უთხრა მწერ ჩიტამ. მიიყვანა მელია კალოზე და ძნაში დამალა. თვითონ მიფრინა და ხარს რქაზე დააჯდა. გლეხმა სახრე მოუქნია მწერ ჩიტას, მაგრამ ის სწრაფად გაუსრიალდა. სახრე ხარს მოხვდა რქაში და მოსტეხა. მელია იცინის კვდება სიცილით. მერე მწერ ჩიტამ მაწვნის ქოთანზე დაჯდა. ქვა ესროლეს. მწერ ჩიტამ აიცინა, მოხვდა ქოთანს. ქოთანი გატყდა და მაწონი კალოზე დაიღვარა. მელია იცინის, კვდება სიცილით. მესამე მწერ ჩიტამ ბავშვს დააჯდა თავზე. ბავშვმა სახრე მოუქნია, უნდო და მოეკლა. მოირტყა თავში და მორთო ღრიალი. მელია კი იცინის, კვდება სიცილით. მიფრინდა მელიასთან მწერ ჩიტა და ჰკითხა. კაისერი გაჩვენე თუ არაო? ამ დროს მელიას კიდეც მოშიებოდა. წაატანა პირი. უნდო და მწერ ჩიტა დაეჭირა და შეეჭამა. მწერ ჩიტა აფრინდა, მელიას ზემოთ ძნაზე დაჯდა და უთხრა. ერთი სერი კიდე უნდა გაჩვენოო. მიეპარნენ მწერ ჩიტას და მოუქნიეს დიდი სახრე. აიცდიდა მწერ ჩიტამ სახრე, მოხვდა მელიას შიგ თავში და გაუტეხა. აფრინდა მწერ ჩიტა, გასწია თავის ბინაზე და მელიას მიაძახა. სადაც შენი დაიკვეხო, იქ ჩემიცა თქვიო.